და საწოლი გაქასალაგებელი. დაღამდა ისე კი რაღა აზრი აქვს, მაგრამ მაინც სამარცხელი მომე. გაგიკვირდებათ და გაქცევა მაქვს. ჰაი. რამდენ გამოვიდა ჩემთვის? გამარჯობათ. მეორეთ. ძალიან მაგრად მეზარება და საერთოდ არ ამცალია, მაგრამ უხერხულია რო არ წავიდე. ჯიშფას ადამიანმა გოგოები დაგპატიჟა ხაჭაპურზე და ანამცხარზე და არ ვაპირებ, იმიტომ რომ დახატვა დავიწყე და საკმაოდ მარტო გვირგვინს მოუნდი დიდი ხანი და ბოლომდე არც გავსულა და ვიფიქრე რომ ვარ შეწყვი მეთქი და მე ერთმა დაწერა რომ ვერ ვიცლიო და ის და გამიწოდა მეც რომ დამეწერა რომ რაღაცა არ მეცალა მეთქი შემრცხვა ძალიან არ ამცალია მეთქი და მოკლედ ეხა გამოვივლია და გავიქცევით უცბად მიუხედავად იმისა რომ თმა დავარცხნილი მქონა გავიგლიჯე ეხლა შევიკრო რომ ბევრი ხაჭაპური ჭამო ეს ავიწევ მოკლე კლავიანი კი მაცვია ქვეშა ეს მარა რაღაცა ვერა რა მოკლე კლავიანს ვერ გაუბედავ ჯერ თუმეტე 3-2-ს ჯერ იცვლებ ეს რანაირად ცეკვაზე 4-ზე ხარ? ფორმები უნდა წაიღო და შენ უკაბა არაგაც ცი რა მაგარია არაგაც ხო არაფერი მუქი კაბა ვაფშე არაფერი უი დამავიწოდა თქო და რამეს ვიწავრა და უნდა ჩავიცვი აი ეს ჩაიცვი დროებით დღეს ეს ერთხელ ჩავიცნე ბნელაში ავიღე უთხე და თეთრი ზოლები ედო ინახე თქო ანუ ეს ჩაიცვი რა ისა დედა არ იყოს ახში თქო რაღაცა მოიპი რაღაცა უთხე არა მაქვს თქო დედამ გადამიგდო ის და ახალი უნდა ეყიდა და დაავიწყდა თქო არ უნდა შეეკერა ტყუილი რაღაცა ჭიროა ახლა ჩაიცვი ჩვენი მეთაბა ხო ისა მაგის გამახჩანთ თუ შეგამეცალა აი ხავ ტესტავ ხოლმე პასტას წერს თუ არა რომ სანამ წავისმევ ხოლმე წავუსმევ ხოლმე საროჭკას ესე იგი ტუშის პასტა სანამ საღებავს დავადებ არ უნდა მივაკარო იმიტომ რომ მე საღებავი წყლიანი რვა ის ტუშის პასტაში ჟღინთება და გადის ესე ხო ეგ დავამუყამი ეს არის თვალისა ნივიასი და დედათ გითხას თუ თვალზე ვისმევ მეთქი არა მაგრამ მომწონს რატომღაც სახეს აგრილებს სავით და ცოტა გამახდა გავგრილები ახლა სახელი გოი დააწერე? არა. ეთქვა. ამ მოატრიალ მეორე მხრიდან დააწერე, მიდი აგი პასტების მეტი რა არ ტუშ პასტა აიღე. მაგიდაზე დადეღო. არა, მან დაარი გარეთა მაგ რესლოს გვერდზე. ესეც ესე, სხვა რაფერს არ წავის მოვერც არ ვაკეთებ. ეს ფოთოლი საიდან მოხვდა მან? მას წავიღე. მე მგონი ამაში მაქვს ფული. თუ არ ავწდები. ნინოს ვაპირებდი რომ თუ წავარმეთ, წავიყვან, მაგრამ რადგან გადავწყვიტე რომ აღარ მივდიოდი და უნდა მე ხატა და ესე ნაუცმათევად მივდივარ ეხლა. იმირომტომ აღარ ან მაგის დრო აღარ იყო რა. აი ხუთში გამოივლიან და წავალთ. ხოდა ეგრე. ბარბარე სალფეტკები ხო არის მან? ან დაიცანინოს სიმაშია. აქვია. სკოლის ჩათასა და აქ. ეს ცალი დამომყარო. რესლოს გვერდზე. აჰა. განახებთ. მაგიდაზე დადე და. მაგ განახებთ რა ხელა გამოდის. შეხედეთ თლიანი ზურგი და ეს არის მარტო რა ქვია მას გვირგვინი ოღონდეს მე უნდა დამუშავდეს აი ეს თეთრები უნდა კარგად გათეთრდეს თეთრი გუაშით რომელიც ლურჯია
მაგრამ აკე მაქვს პერსპექტივაში ბევრი. ესე ჩადარი ჩანთა გადავიკონციალო და ისე დაველოდები. ესე ეს არის 15 წუთში მომზადება, არც კი. ბარბარე, მარა შენ ეს თუ სარჭკაზე მოვლენ და მირეკავენ რა ვის რა უნდა მივცე. ანა ჰკითხეთ, შიტი გინდა თუ რაღაცა ლურჯი ცხოველი თქო და ეგ იქნება და ეგა. აი სამაკ დასაბინავებელ. ეს დავდუოქ თავის ადგილას. შემოვიტანე სარეცხი ხლა ფათაფუთით და აქ დავაგდე. ეგ ახალი სტილი დგომა მაგიდასთან. აი მე რანაირი თამაქ თმა. ანა გალაკშიდობაში მაგ. ერე გაია ვი. არა, აბადეთ თაკ. აკაი ეს დაღარ გაგძურებათ ტყაპა. აი, შორიდანვე ჩანს ეს აშვერილობა. რა არის ეს? გაიხსენი. რა თქვა გავიკეთე ესე? ანუ ია თავი შვირი. თუმცა კი არა, მაგდა თქვენ იმაში უყურებთ თვალებში. ვაი მე აქ ის წყალი როგორ საშაროთ ადგა გიმსარო ჭკასთან შეიძლება ხა თუდად გავხდე რომ წარმოვიდგე რომ ეგ გადმოესხლევა. აბა რა თქვი არა იმან არა უშო ხაჭაპურზე წავა. აი სახი ეს წყალი. იქითაოთ. არაფერი არ მიეკარო სამსარო ჭკას თორე შეიძლება წნევა დამარტყას. მე ხა დაველოდოთ მარიკას. ხო დაბლა. იესამნები დამახმაზეთ. საღამოს უნდა გადავყარო უეჭველი. რაღაცნაირი სუნი მაინც ქონდა და არა უყრიდი რა და არა ეხლა აღარა აქვს სუნი ხა შეიძლება აყროლდეს თუ არ გადავყარით. შევრჩა ესე. აი ესეთი დაუგეგმოვი რაღაცები ზოგადად კაია. უფრო დასამახსოვრებელია ჩემი აზრით ვიდრე ის რომ გეგმავს სადღაცას კვირაობით ემზადები. ერთი თვით ადრე სადღაცას უნდა წახვიდე და უფრო მეტს მოელოდები. ჩემი აზრით ეს არის ყველაზე კაი. ექში ტენისადმაც ნაუცვათევათ რა, არ უარცელოდები არაფერი და აღმოჩნდები მშვენიერულ სიტუაციაში. ეს კაი რაღაცა არის. იმიტომ მე მომსვლი ესეთ შემთხვევა რომ რაღაცას ელოდები. ერთი კვირით ადრე, ორი კვირით ადრე, ერთი თვით ადრე იცი ის თარიღი, რომ რაღაცა დროს რაღაცა ხდება და უნდა მიხვიდე და ანუ ის მოლოდინი რაც გაქვს იმ კონკრეტული სიტუაციიდან, რომ იმ რაღაცა ემოციას აიღებ, რაღაცა გართობას აიღებ და აი დროს გაატარებ, ის მოლოდინი არ მართლდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში ყოფილა კი. ცუდი არ არის ხოლმე, მაგრამ მაინც ისეთი არ არის თვეებით ლოდინი რომ ღირდეს. ამიტომ ესეთ ნაუცბათევ რაღაცას ვანიჭებ ხოლმე ესე დასამახსოვრებელი რო იყოს და რაღაცა უფრო დიდ იმას რა მნიშვნელობას. და მირეკა მარიკამაც და წავედი. ბარბარე წავალი არ დაგაგვიანდეს შენ. ბიჭები არიან მოსულები. წერან ხო თქვი რომ ეს ვინც ეხმარებოდნენ მოკლედ მოვიდნენ და თავი თევზი მწვადი პივა ასე შემდეგ მოკლედ ნინოს ვაბარებ ბიჭებს. ფოტოსებს რატო არის მე? ახლებს. ჰა? ჰა? ნი მე მავიწყდა წითელი მაინც არიყოს ხალო. აი კაკა კუკები რო დადიხარ. ხო მივდივარ და აბა შენ ჭკვიანად იყავი. და ისველე ფეხები? აი ეს მანახე. მოდრიალ. რატო გაქსველი?
ხატო. მანქანა ცოტა ისე და ხან ისე. Ну ты вообще. Сау, сау. Мамастан იყავი, ასა დაწახვიდი. Моведи. Ай, მე დიდი ხანი ვიყავი ხალხო. ეს შუქიავანთო და ტელეფონიც დამიჯდა სავით. 7 საათია? Ара. 8 არის დაწყებული 10 წუთია. ვიცა, ეს თან დამინახავთ. თან ეგ დავა. დავა სკუპო. ვიცი, თან რაღაც ნათითურები დავინახე. Ара, მომე ჩვენ. ვაიმე. გაიო. და ხაი დრო მოვკალით. პიცა ვჭამე, ხაჭაპური ვჭამე. კიდე რა ვჭამე. მიჩინა. ის უყარს მოხაშული მიჩინა. აუ დავლეთ. ვიხუხუნეთ, ვიცინეთ და წამოვილით. ماشي, აუ შეკეთე როგორ მიყვარს. კაი, შემოიწი გაიქეც. ეხლა გავაგზელოთ ისევ ის, რასაც ვაკეთებდი თორე. ვაი, ვაი, ვაი. ვაი, ვაი, ვაი. ვაი, მესენირები დაყრილა. ნინომ სეზონი გახსნა. იმისი. სისხლისა. სისხლის წამოსვლისა წვირიდან ოფიციალურად. ბარბარე. ნინა შენ ახარ? ვიღაცა და მორჩი, მაგრამ არ განახებთ, იმიტომ რომ ხატვის პატარ-პატარა ვიდეოები გადავიღე და ამ ვიდეოს მე აუცილებლად დავდებ. არც Facebook-ზე არ დამიდია ჯერჯერობით ამის სურათი. პატრონს დაურეკე და ვანახე. და არ ვიცი, ძალიან მაგრად მოეწონა კი არა და არ ვიცი, ჩემი ფავორიტი ნახატია რაც ამ დღეებში გავაკეთე. აი ეს ეხა წავალ ციცილები ჩავსხა. დავაბიდაო, დამაგვიანდა კიდეც დაიყინე. რატო არ ჩასი ციცილი? ჩასი, რატო არ ჩასი? შენ დაგიტოვე. მე რო საქე იქით ვიყავი ჩასო. მე რო სასალევად ვიყავი შულა ციცილები, ხა? ეს რა? დაიწიეთ. წინა წელს სასალევად რო დახატე რა სიმანარცი ციცილი. ესეთები ხოლმე ხატია ესე. ხაჭაპურს რო შეჭაშულო ხომ და დალიო კიდეც სიაჩის. რა გინდა? ახლიდანა თქვი. წენაზე რო ხატავდი ხო ის? ცარუჭკა მოვიტანე. იმიტომ გავწყვიტე უცბად რომ დამირეკეს. ეხლა ხო ეს არ შემეშლება, იმიტომ რომ უკან და ვაი მე რა ფნელაში ვარ. უკან დაპრინტერებულია და მარტო წინა პატარა ნახატი უნდა გავუკეთო ჩემი ახლობელი. შენ რას ამბობდი თქვი და წავედი აბა. ესე. ვიცი. წენაზე რო ხატავდი ხო ის? შემებს. შავთეთრი ხვარდაკი ხატია. ეგ სუპერადებს არ ახატე. არა, დავხატე და თუნდაც დავუხატე ისა ვებხი და მოყმე გახსოვს? ვებხი რო დავხატე. ხო, მაგრამ აი ეს ლამაზია. არა, ეგეც ლამაზი იყო, მაგრამ ეს ხანაირი ლამაზია. არ განახებთ ამ ვიდეოს, მე გავაკეთებ და ავტვირ თავ. პატარა, ალბათ 5-6 წუთიანი, 7 წუთიანი მაქსიმუმ. თან ის მომეწნა, აი დიდი ნაზე რო იყო დიდაც. შენ რა უნდა დაახატებინე ბულდოზარს? შენ გადაგახატე. ეგ ხო ახლა სხვა გარწახვი და თავს მოგაჭრი, მაგრამ აი. მერახვიც. ანუ რა უნდა დაახატო რა? ხო გიფქრია? ეგ იონის თავი ფიქრი. ეგ იონე ვიფიქროს. შენ რა უნდა დაახატებინო? ესეთი გოგო? ეს სათავისა და ქალოში მაგარ სურათებს იღებ, ღმერთო, ერთი 10 თვალი მომწაო და მაყურებინაო. ყველა საქ ესი აფარებული შელები. რაღაც ახალი ტრენდია? ვაი. უი, წავედი ციტატები. ციტილები ჩავსხა. ჩავაბინაო. და დაბლაბიჭები არიან. იონე ხო მოვიდეს ეკიდან, იმედია ჩავგავა და შეუერთდება. ესე რა.
ამბანის ის და ყველა ამბანის ასოზე რა ცხოველი იწყებოდა ის სწავლობდა ხოლმე მოკლედ ასოებს და ზღარბს ედახდა ხოლმე ზღარბი ხო და ზ-ზე რომ მივიდა ის ასო იყო ზღ სასაცილო იყო იმასაც ივანე ეს რას ვა ზღ იმიტომ რომ იქ ზღარბი ეხატა ზღარბი აუ შუქირაც უდათ არის რა ის გავ ხა მარიო, წერე შემარდა, ფატა ის მეფეო. და ხატათქო. ვიდეოს დაელოდეთ კონტ ხარი, ჯერ არავის არაჩვენებს, არც Facebook-ზე არადევ. ფუტილარი ჩამირიცხა და დაახახა. ოჯა ხრამია კიდეც. ხარჯი, ხარჯი. ხო, შენ ხარჯი ხარ, კი? გადაჭამი ადამიანი. რა ჭამე სანამე მოვიდოდი? Ethi agik damle. That's why I'm not going to be able to do it. Bagasin, you're going to get so much. Twinny, I got all of you. There are Gadalie. Mugget, I shall go not so much. I did again at all Saturday. That's all over Magatma Pausha will get that I got in Jay Mistros, Gabo Distros. Hadday, Sarah Queen, you will get interest of your მესადავარ ხოლმე მაგ დროში რომ არ ახსნა პივასაც ვაო. შენს და მალევინე. ბარბარე მაწდალია. ბარბარე ახლა ერთი ყლუპა, ორი ყლუპა, ორი ლიტრა შეიძლება. ორი ლიტრა. შეიძლება შენი და გალენი, მე და გალენი. რა? მე, პივა, ამ ყლუპა. აი ეს რა გიდაა, გვეთქაგი. როგორ შეიძლება ეჭ? ჭამდი ცეტვას და? არ ჩაგდიოდა პივა და აყოლე? არა, ცოტა დავდიეთ. Da gwalen, ცოტა. Махсос, ხო. ხო. ცოტა, მე არ მიწმინდა ძალიან ცოტა. მე დავილევი ოლე. ნუ თეს. ეს თოს თამაშ. ხო რა მოხდა? აი, დედა. აი, ვიცი, ცოტა არა. არა, კი, რატო არ კი, რატო არ კი ყავს. ქალაქს ასმელებს გარჩევა. იმიტომ მოყვს ვარ. ხო, ნა ასმა. ეს ადგილები ამოუჭრა თუ როგორ მაგ აი ხლა რა მოგი ამოგიტანო ხინო დალევ ერთ ჭიქას ორ ჭიქას სამ ჭიქას ხუთ ჭიქას დალევ ხუთ ჭიქას მერა დაიწრები კი გქონება кайსარი რა რეებს ატლიკინებს აი ეს მიყვარს აი мама რო ხდის ხოლმე რაღაცა мама ღვინოს არ ახდის არაკი ხდება აი ეს არ ხია რო ფილტრავს ხოლმე მაშინ მალავინებს ცოტას გუშინ წილო გაფილტრე და მიეხმარ დალია ღინო გუშინ წილო
მაქსუთი დავამთავრე. დროებით.